Auzgabilobis shesakheb kanonshi shesatani tsvlebebi da argobrivi ekonomikis da ekonomikuri politikis komitetma ganikhila da mkhari daujira. Amastan daintereseboli mkharebi samushao shekhodris gamartvaze chetakhnen. Manamde mjeloba shedga Evropastan integratsiis adamianis uplebata datsvis da samokhalako integratsiis aseve safinanso zabiudjeto komitetebis ertoblius khdomaze. Tsvlebebis mikhedvit auzgabilobis shesakheb kanons pasukhis uplebis shesakheb chanatseri emateba da pasukhis upleba enicheba pirs romelits michnevs rom romelime medis etershi masdan dakavshirebuli arastori faktebi gavida. Amestan sizuuli senista terorismis care motivează bisemțoale programe bisede reclame bis cartele bai cartele bam sa parlament opoziția da gagmătule bap sa criticaps da atxade bstrom Europa standarde bis sa parcoș criticuli medișe vitrove bada comunicația bis mare gulire belieronului comisie stuis axali sa demjelo funcțiis minice vaxte bam oponente bis bralde bap smartphone gunciuar opendag anum proiectis da inițiere bis motivat ce se bamis euro directiva sa sahele bam. Este canon proiectul Helsulebis, Helsi, Mikneva, Damat Eviti, Berketi, Tavisvali Medii, Șezgudvisa, Mesi Devnisa, Machoris, Finansuri Sancțiebis, Dakislebis, Mhriu, Garda Avisa, Iseti Uplebebi, Eniceva, Mare Gulirebels, Romelic, Cesit Arunda Șediodes, Mis Funcțiebši, Isahi Ciurveba, Damat Eviti, Represivli Uplebebit, Tau Heshi Čarevis, Cesar Lobas izleva medis sakmianobash. Amtom am formit escaoni arunda iknas miqebuli. Am kanon proektshi chans seriozuli saptxe, rom evropuli standardebis danergvis saparkvesh khelisuflebam gaagrzelos kritikuli medis მოხრჩობის პოლიტიკა. Ის რიგი ცვლილებები, რომლებიც არის ჩართული ამ კანონპროექტში, ეს არ არის ევროკავშირის სტანდარტებიდან გამომდინარე, ეს არის ქართული ოცნების პოლიტიკური სურვილი, რომ მას ჰქონდეს დამატებითი ბერკეტები, გააჩუმოს განსხვავებული და კრიტიკული აზრის მქონე პოლიტიკოსები, მედია საშუალებები და აქტივისტები. ამიტომ ეს არის ეს ნაწილი კანონპროექტის არის უკიდურესად პრობლემური. Არის ნაწილები, რომლებიც კარგია, საჭიროა აუცილებელი, ამიტომ მე მიმაჩნია, რომ პრობლემური ნაწილები უნდა გადაიდეს გვერდზე. Ვფიქრობ, არანაირი პრობლემა დემოკრატიულ საზოგადოებაში, არანაირი პრობლემა თავისუფალი მედიის პირობებში არ არის იმაში, თუ ადამიანს ექნება საშუალება კანონით დაცული, რომ გასცეს პასუხი იმ კითხვებს და წარმოადგინოს საკუთარი პოზიცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელსაც მედია აშუქებს და რომელიც ასე მაღალი საჯარო ინტერესის საგანი ხდება ხო გადაწყვეტილებამდე. Არავითარი აღსრულების ვალდებულება არ წარმოიშობა, ეს არის არასწორი. მარეგულებელი კომისია, როგორც ამ სფეროში არბიტრი, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი, რომელიც ერთგვარ რეგულაციებს აწესებს და აკონტროლებს, ხოლო შემდგომში სასამართლო ინსტანცია, ანუ ყველა სტანდარტი აქ არის დაცული. მთავარი პრობლემა არის რა, რას თქვენ დღეს აგერ ღიად აღიარეთ, რომ გაქვთ პოზიტიური ვალდებულება, რომ ადამიანს მისცეთ პასუხის შესაძლებლობა, თუ მასზე აკეთებთ სიუჟეს, თუ მასზე არის კონკრეტული ბრალდება ან კითხვები. თუ მითხარით, თუ ეს რეგულაცია იქნება კანონში ასახული, რატომ არის ეს პრობლემა, მე ვერ მოვისმინე თქვენგან. Ამ კანონმდებლობით შემოდის ახალი დეფინიცია, რომელიც ეხება სიძულვილის ენის განმარტებას. საწყის ეტაპზე ჩვენ სიძულვილის ენის განმარტება აბსოლუტურად გადმოღებული გვაქვს ევროპული კანონმდებლობიდან და ერთ-ერთი შემთხვევა ევროპაში აპრობირებული განმარტებას, თუმცა თუ ამ მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია კიდევ უფრო დავხვეწოთ და კიდევ უფრო გასაგები გახდეს ეს განსაზღვრება, რა თქმა უნდა, მზად ვართ და ღიად ვართ თანამშრომლობისათვის, ჯარიმების ოდენობა და ასე შემდეგ. ამის შესახებ შეიძლება გაიმართოს მსჯელობა, რომ არ მოხდეს ისეთი თანხებით მაუწყებლობის დაჯარიმება, რომელიც ეჭქვეშ გამოიწვევს ან საფრთხის ქვეშ დააყენებს მათ ფუნქციონირებას და არსებობს, რა თქმა უნდა, ეს მიღებელია. პირიქით, ეს დირექტივა ემხრობა და ხელს უწყობს მედია პლურალისტს.